გამოყენებული მისინა აზრები, ხო? ყველა თავთავის ირთულება გქონა ფაქტია ის, რომ ეს ცოდნა აღტრიალებს. იგივე დაუშვათ, ბევრი ადამიანი დემური იქნება, მეორე ხელიზე თუ ვინ იქნება, არის ხალხი, ვისაც რაღაცა ჭკუის დაკითხვა შეიძლება. ერთ მტერთანაც რო ჯდებოდნენ სალაპარაკოდ, იცოდნენ მისი სუსტი წერტილები, მინიმუმ, ხო? აკ არავის არ დავეკითხოთ, საერთოდ არ ვულაპარაკოთ, მაგრამ გადავხედოთ თანამედროვე მსოფლიოს. ბაიდენი ცალფეხით სამარეში, რომელიც ვერ აკონტროლებს, შოლცი, რომელიც არის ყველაზე წამგებიანი თავი გერმანიის, რომელიც გერმანიას ყოლია. საფრანგეთში კრიზისია პოლიტიკური. ყველა ქვეყნებში არის პოლიტიკური კრიზისი. სერბეთი არ დარჩა ქვეყანა, სადაც არ მიდიოდეს ეხა სერიოზული კრიზისული მომენტები. ერთადერთი ქვეყანა, ვიცი, რომელიც გაძლიერდა და ძალიან მაგრად არის, პლუს დღეს ეს არის აზერბაიჯანი. ანუ აი ამ ალიევების შტოს ძალიან ბრძნულმა მართლობამ, მაშინ როცა რაღაც ფსევდო ავადობას ებრძოდა, მთელი მსოფლიო ის ტერიტორიებს იბრუნებდა, ხო? Ну, ის იქ მაინც ამ ადამიანმა გამოიყერა თავის ერი ზუსტად ეს განწყობის სიტუაცია და სწორედ მართამეთ ნაკლებად და ეხა საქმე რაშია, ეხა რას ვის დაასახელეთ ეს ყველანი არის აი ამ ძველი სისტემის, ესე ვთქვათ, მატერიალისტური სისტემის და მეტრისტული თუნდაც მეცნიერების და მიდგომების, ესე იგი ამ ინერციის აპოლოგეტები, რომლებიც ეხლა კრიზისულ პერიოდში უკვე არის ცენა აკეთონ და ამიტომ მათი სისტემები ინგრევა, ამიტომ მათ ქვეყნებში ირთულები იქნება, არეულობები, ეკონომიკური ვარნები, ყველაფერი. ამიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი პერიოდი ესეთი გააზრების, რომ ჩვენ ეხლა ამ კრიზისთან, რომელიც დედამიწაზე შეიქმნა, რომელიც კიდე წინა ყველაფერი, აქედან როცა კრიზისში შედის საზოგადოება. არა, ეს არა, ნუ ეს პროცესი, რომ საქართველოს კიდე ფარულობა ყავს ეს საქართველოს საქმეა, მაგრამ დედამიწის შემთხვევაში კრიზისების დროს იცვლება ბევრი რამ, დაწყებული მიდგომებიდან ადამიანების საზოგადოება არის სხვა საფეხურზე, ან საერთოდ ქვემოთ ინგრევა და ასევე პირველი მსოფლიო ომი მინდა შეგახსენოთ, რომ პირველი მსოფლიო ომის მერე სამი დიდი იმპერია დაიშალა და რატო ვამბობ, პირველი მსოფლიო ომის გააყოლება ეს შემდეგი ომები თუნდაც დღევანდელი სიტუაცია და გადანაწილება, როცა უკვე ხო აი ეს ცივილიზაციები რაიზა. ამიტომ აი ამ სიტუაციაში ის რო ჩვენ ახლა ვთქვათ, ან დავუშვათ მეორე მსოფლიო ომი აიყოთ ისეთ თავის გადანაწილებით, ეს კრიზისი მოიტანს კიდე ძალიან დიდ გადანაწილებებს, ღირებულებებს, სხვა საფეხურზე ასვლას, სხვა მიდგომებს როგორც მედიცინაში, ეკონომიკაში, ბევრ რაღაცაში. ამიტომ დავიბრუნოთ თავი და მოჩანჩალე ვიყოთ, არ გამოვა. ანუ ჩვენ უნდა გავაკეთოთ ის, რომ დაფიქრდეთ, რომ რაღაც დარგებში ჩვენ ვიყოთ წინა, ჩვენ ვიყოთ ჭკუადასაკითხი, მით უმეტეს, რადგანაც ეს პრობლემატიკა თუნდაც დიპლომატიის, თუნდაც საზოგადოებრივი ცხოვრების, თუნდაც კონფლიქტების ჩვენ კიდე ერთხელ ვიმეორებ წინასწარ გავიარეთ. და არ დაგვავიწყდეს, კი, არ დაგვავიწყდეს, რომ 20-24-ში, აი სულ რამოდენიმე თვეში სრულდება ზუსტად ის მთავარი მაგისტრალი, რომელიც გაერთიანებს ევროპას და აზიას, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ჩვენი ქვეყნისთვის. ჩვენ იმედია, რომ გადავრჩით როგორც ქვეყანა და არ დავრჩით როგორც ტერიტორია, რომელზეც რეალურად აი ეს ძალიან სერიოზული გზა გაივლის. საუბარია ღრმაწყლოვან პორტის მშენებლობაზე და აქაც როგორც ჩანს ჩინელები ლიდერობენ ზოგადად, ხა ჩვენი სტრატეგიული პარტნიორები არიან და ვფიქრობ, რომ ფრთხილი პოლიტიკით, ხა ჩინას ჩვენი აღება რო უნდოდეს, სხვანაირად წუთნახევარში მუსრს გაგვადენდა, მაგრამ არა, რაღაც მეგობრობა უნდათ, რაღაც აზიური სხვა სიბზნე შემოდის, ბოლო-ბოლო ის გზა ექნებათ, რომელიც ჩვენზე გაივლის და ვთქვათ იგივე ის პორტი. შემდეგ ალბათ იქნება საუბარი იმაზე, იმპორტის იქვე ოჩამჭირია და იქვე არის აფხაზეთი და ვფიქრობ, რომ როგორც არასდროს ბევრი ინტერესი იკვეთება საქართველოსთან მიმართებაში, იგივე ჩვენი აუცილებელი დასაბრუნებელი ტერიტორიებიდან დაწყებული და ძალიან ბევრი კიდე სხვა პროცესია ჩასართავი. ბოლოს თქვი, აი ამ ქვეყანას აქვს თავის პროგრამა, თავისი მფარველობითი მომენტი, თავისი ორგანიზაციის თავის უნარები. ამიტომ ყველაფერი დაალაგდება, ყველაფერი კარგად იქნება და პროცესი ამ ყველაფერს დაბრუნების დაწყებული როგორც ჩანს. აქ ამ თავარი ის, რომ აქ მარტო ერთი დარგი, დაუშვათ პოლიტიკა, ან მარტო დიპლომატია, ან შუმი რაღაც კულუარული საუბრები, ამ საქმეს ვერუშვილის ერი უნდა შეიკრას. აი ეს ერი უნდა შეიკრას ან სულიერმა ლიდერმა, ან დაუშვათ იგივე მთავრობამ, ან იმავე დაიწყოს. ვერ აკეთებენ ესენი, დაუშვათ, მაშინ საზოგადოებამ უნდა გაძლიერდეთ, წონა უნდა მოიმატოთ, სოციალური წონა, პიროვნული წონა, ადამიანური გავიზარდოთ, ერთად შევიკრათ და გავხდეთ ამ ქვეყანაში მიმართულების მიმცემები, რომ გააჩნდეს ძალა, რომელსაც გამოიღვიძა, რომ თავის ინტერესის დაცვა დაიწყო კერმა. და ეს არ უნდა იყოს პოლიტიკური ხასიათი, ეს არ უნდა იყოს
იყოს გაწევ გამოწევა და ეს ეს უნდა იყოს რომ მოდით რა შევიკრიბოთ ერთად განსაზღვროთ ამერის მიმართულება და მე უკვე პარტიებმა თუ ვიცი იქნება მე აი აღასრულონ ეს მაგრამ დღესდღეობით პარტიების ავაზობენ ამ დღის ეს ისაც არასწორია ამიტომ აქ არის რა რომ ან კრაუთ ერს კრაუთ ვაჯანს აღერთ პროცესს და ორგანიზს აღხსენთ ეს ეს ჯანსა ორგანიზოთ ვაქცენ სადაც პროცესები მიმდინარეობს გაცოცხლდა ქვეყანა და ამას რესურსი ჭირდება ამას კლიენტებით ვერ გააკეთებს რა ამიტომ თუნდაც ბატონი ბიზნესს დაბრუნება ამ სიტუაციაში თუ ვიქნ თუ დავინახავთ იმას რომ რაღაცა დაიძრა ქვეყანაში ისეთი რომ ამ ადამიანმა დაიწყო მგონიერი ნაწილის ან გამოღვიძება ან ზებნა ან სიახლის ზებნა და ნუ რაღაცა სვლევა მოინდომა ეს იქნება სიმპტომი რომ ამ ადამიანს რამე უნდა მაგრამ თუ ეს არ გააკეთა იგივე კადრებით თუნდაც იგივე გააგრძელა ან არ რაღაცა სიახლე არ იპოვა ან არ დაიწყო დიალოგში არ შევიდა ხალხთან მაშინ გამოდის რომ აზე არა ამ ყველაფერზე ყველა დროის გარდა მე ვფიქრობ ამ ადამიანმა შეძლო თავის დროზე გადაერჩინა ერის ძალიან დიდი ნაწილი და დარწმუნებული ვარ რომ მისი ახლა დაბრუნება ზუსტად იგივე მიზნებს ისახავს და ეხლა რეალურად არის იმის მოთხოვნა რომ ჭკვიანი ადამიანები წამოვიდნენ წინ არაპარტიული ნიშნით არა რაღაცა მეგობრობით ახლობლობით ნათესაობით პირიქით გონით ინტელექტით და ქვეყნის სიყვარულით იმიტომ თქვი რომ აი ეს რაც არის პატრიარქზე რომ დაიწყო საუბარი და იმ შრეზე რომ დაიწყო საუბარი თუნდაც იმ შრეს მაშინ ბიზნესმა მიაქცია ყურადღება შეინარჩუნა შრე წავიდა ამ 2-3 წლის განმავლობაში. აღარ არიან უმეტეს წავიდა და აქ იბადება ახალი შრე, რომელსაც ესე ყოფა აღარ უნდა რაღაცა შეცვალოს. ანუ დამკვეთი იბადება. ამიტომ ან ერთად ვაკეთებთ რაღაცას, ან ჩვენი დაქსახსულობა ჩვენ შეგჭამს, დავწოთ აქტუებს მარტო კორიდორად. და ეს ქვეყანა მარტო კორიდორი არ არის, ეს ქვეყანა თვითონ ჩვენთვის და კაცობრიობისთვის გარკვეული ძალიან მნიშვნელოვანი კულტურული სულიერი როლის მათამაშეა. მადლობა ერეკლე, მინდა აი ესე პოზიტიურ ნოტაზე დავასრულოთ დღევანდელი ბედობის გადაცემა და ნაკლები აგრესია და მეტი ერთმანეთის სიყვარული ყველაფერი კარგად იქნება. მე მომავალ ორშაბათამდე გემშვიდობებით. რადიო იმედისადმი